ო, შორეული ლაპლანდიიდან სალამი ჩემს ტაისიას, ცოტნეს და სანდროს! გილოცავთ ახალ წელს და გისურვებთ ულევ ბედნიერებას და წარმატებას. აბა, როგორ გიკითხოთ? ცოტნე, გავიგე ძალიან სანიმუშო ბიჭი ხარ. ბაღში კარგად იქცევი და ბევრთანაც მეგობრობ. შენი ნიჭის და შრომისმოყვარეობის ჯერა ყველას. მათემატიკას კარგად სწავლობ, ძალიან მახარებ. ერთი რამეც გავიგე, ცოტნე თურმე ტელეფონით ხშირად თამაშობ და ხომ იცი? უნდა გამოვასწოროთ ეგ ამბავი, კარგი? ტაისია, შენზე ბევრი მაქვს მოსაყოლი. თურმე წელს ძალიან ბევრი კარგი საქმე გაგიკეთებია. ჯერ ხომ შენ საყვარელ ტანვარჯიშის შეჯიბრებებზე სულ ჯილდოები დაგიმსახურებია. არც ცეკვისთვის გიღალატია და იქაც ბევრს შრომობ. სკოლაშიც სანიმუშო მოსწავლე ყოფილხარ. ისიც გავიგე ცოტა გვიან იძინებსო. მინდა გითხრა, რომ ძილი ძალიან მნიშვნელოვანია პატარებისთვის. დაუჯერე დედიკოს და მამიკოს. უფრო ადრე დაიწყე გაკვეთილების მომზადება, რათა უფრო ენერგიულად დაიწყო დღე. სანდრო, გავიგე რომ ძალიან მოუსვენარი ბიჭი ხარ, თან ძალიან თბილი და საყვარელი. სწორედ ამიტომ უყვარხარ ყველას. გვყვარებია თამაშები, განსაკუთრებით კი მანქანები. ჰო-ჰო-ჰო! ბავშვებო, დედიკოს და მამიკოს ძალიან უყვარხართ და თქვენი სჯერათ. სამივე ისეთი მაგრები და ჭკვიანები ხართ, ყველაფერი გამოგივათ. ასეთი კარგები რომ ხართ, განსაკუთრებული საჩუქრებიც დაიმსახურეთ ამ წელს თოვლის ბაბუისგან. იმედი მაქვს ძალიან გაგახარებთ. ახლა კი გემშვიდობებით და ყველა თქვენი ჯადოსნური ოცნების ახდენას გისურვებთ. მომავალ შეხვედრამდე თქვენი სანტა!.